Simbiri, Ruseti, 1919 წლის 2 მარტი. Петроградидан Владивостокში მიმავალი მატარებლის ერთ-ერთ ვაგონში ახალგაზრდა გოგონას ნადრები მშობიერობა დაეწყო. Რამოდენიმე წუთში მან ბავშვი გააჩინა. Машин ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ახალშობილი გოგონა სოფლიოში სახელგანთქმული ბალერინა და ცნობილი ქორეოგრაფების მუზა გახდებოდა. Დედაშვილთან ერთად მატარებლიდან უახლოეს სადგურში, ტუმენში გადმოსვეს და ადგილობრივ ჰოსპიტალში მოათავსეს. Ბავშვი აქვე ეკლესიაში მონათლეს და თამარი დაარქვეს. ევგენია თუმანიშვილმა შვილი თავის გვარზე, მაგრამ რუსული დაბლოებით თუმანოვა დაარეგისტრირა. მოგვიანებით თამარი იხსენებდა: თვალები პირველად რომ გავახილე, 14 კავალერისი და დედაჩემი დავინახეო. 6 წლის შემდეგ თამარი პარიზში, თეატრ ტროკადეროს სცენაზე, ლეგენდარული ბალერინა ანა პავლოვას გალა კონცერტზე გამოდიოდა. ამ წარმოდგენას ბრიტანელი ავტორი არნოლდ ჰასკელი ესწრებოდა. მან თამარის ნიჭი იმ წამსვე შეამჩნია და ნორჩ მოცეკვავეს ბრწყინვალე მომავალი უძინასწარ მეტყველა. ყველაფერი კი 1929 წლის ზაფხულში მოკლე შეტყობინებით დაიწყო, რომელიც პარიზიდან ლონდონში დამწყებ ქორეოგრაფ ჯორჯ ბალანჩინს გაუგზავნეს. იგი სერგეი ძიაგილევის სიკვდილზე და მისი სახელგანთქმული საბალეტო დასის დაშლაზე იუწყებოდა. მუხლის ტრავმის გამო ბალანჩინი ამ დროისათვის აღარ ცეკვავდა. ძიაგილევთან ქორეოგრაფად მუშაობდა. ლონდონში მხატვრული ფილმისათვის ცეკვებს დგამდა. უმუშევრად დარჩენის შესაძლებლობამ იგი სასოწარკვეთილებაში ჩააგდო. მაგრამ ზუსტად ორ კვირაში პარიზის საოპერო თეატრის დირექტორმა ჟაკ როშარმა მას ბალეტ პრომეთეოსის დადგმა შესთავაზა. შესაძლოა ბალანჩინს პარიზში მთავარი ბალეტმეისტერის თანამდებობაზე მრავალი წელი გაეტარებინა, მაგრამ ტუბერკულიოზმა სამკურნალოდ საფრანგეთის ალპებში გამგზავრება აიძულა. გამოჯანმრთელების შემდეგ მომდევნო 2 წელი ბალანჩინი კოპენჰაგენის სამეფო თეატრში მუშაობდა, სანამ ორმა გამოცდილმა იმპრესარიომ, რენე ბლუმმა და პოლკოვნიკ ბაზილმა, იგი მონტე-კარლოს რუსულ ბალეტში მთავარი ბალეტმეისტერის თანამდებობაზე არ მიიწვია. სპექტაკლის დასადგმელად მას 4 თვე დაუწესეს. დასში, რომელიც უმთავრესად ძიაგილევის მოცეკვავებისაგან შედგებოდა, ბალანჩინმა საკუთარი რისკის ხარჯზე ქორეოგრაფიული სასწავლებლის 3 ნიჭიერი მოწაფე მიიწვია და მათ ყველა წამყვანი პარტიის შესრულება მიანდო. ერთ-ერთი ამ მოცეკვავეთა შორის 13 წლის თამარა თუმანოვა გახლდათ. სწორედ მან შთააგონა ბალანჩინი ბალეტ კოტილიონის შექმნაზე, რომლის პრემიერა 1922 წლის 12 აპრილს მონაკოს თეატრის სცენაზე გაიმართა. თამარის დებიუტი იმდენად სენსაციური აღმოჩნდა, რომ პრემიერის მეორე დღეს მას უკვე ვარსკვლავად მოიხსენიებდნენ. My name is Betty Low and I am 94. მე ბეტი ლოუ გახლავართ. 94 წელი შემასრულდა. მაგრამ მუდამ ახსოვს ბალერო, სადაც გავიზარდე. იმ პერიოდში იქ კარგი მუსიკოსები, შესანიშნავი მხატვრები და არაჩვეულებრივი ქორეოგრაფები მუშაობდნენ. Ballerinas from Basil. Პარიზში ცნობილმა ბალერინებმა ახალ ბალეტს ჩაუყარეს საფუძველი. ესენი იყვნენ ბარონოვა, თუმანოვა და რიაბუშინსკაია. მათ პაწაწინა ბალერინებს უწოდებდნენ. ისინი გამოცდილ პედაგოგებთან სწავლობდნენ. Tamara მორცხვი და თავდაბალი იყო. უყვარდა რომ აქებდნენ. She loved to be complimented. ულამაზესი იყო. Beautiful. Preobrajenskaya-ze didi gavlena misma pedagogma Lishinma ikonia. Sheleba itkvas pegze daaqena. Igi khom jer kide bavshu iqo. Baronova zalyan zlieri da mokidebeli. Chemsavit aristokrat balerina Kshechinskaya-stan metsadineobda, romelis ertsros Russi imperatoris saqvareli gaxdat. Nancy Reynolds-i, George Balanchine-is fondis klevebis tsentris direktori. წარსულში ნიუ-იორკ სიტის ბალეტში ცეკვავდა. იგი მე-20 საუკუნის ცეკვის ისტორიის რამოდენიმე წიგნის ავტორია. Tamara was the star.
Tamari udaot varsklavi iqo, Balanchinis proteshe. Balanchini mashin 29 tsqlis gaxdat, Tamari ki 13-is. Sheileba itkvas mamade gutnuda. Man itsoda rom Tamari zalyan nichieri iqo. Განსაკუთრებული მონაცემები და იშვიათი ტექნიკა ჰქონდა. მე მისი ცეკვა ფირზე აღბეჭდილი ვნახე. უმაღლეს ტექნიკას ფლობდა. They all apparently were fantastic turners. 1932 წლის ივლისში თეატრი გასტროლებზე ინგლისში გაემგზავრა. პირველი წარმოდგენა თეატრ ალჰამბრაში სენსაციური აღმოჩნდა. თამარი ნორც სასწაულად და ტრიოში ყველაზე გლამურულად აღიარეს. ერთ-ერთმა ბრიტანელმა კრიტიკოსმა მას ბალეტის ისტორიაში ყველაზე მომხიბვლელი არსება უწოდა. ხოლო უკვეცნობილმა არნოლდ ხასკელმა აქაც აღნიშნა, მისმა პირველმა გამოჩენამ სცენაზე დამარწმუნა, რომ დიდი მსახიობი დაიბადა. შუღლი და შეცილება რუსულ ბალეტში ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ინტრიგებისა და უთანხმოებების გამო ბალანჩინი იძულებული გახდა თეატრი დაეტოვებინა. ამ დროს ბრიტანელმა პოეტმა ედუარდ ჯეიმსმა მას ფინანსური დახმარება შესთავაზა. ბალანჩინმა ლიბრეტისტ ბორის კოხნოსთან ერთად პარიზში ახალი კომპანია ბალეტი 1933 დააარსა. თამარი გახვა მას. იგი ბალანჩინის შთაგონება და მუზა გახდა. ჯორჯი მას ძვირფას თამარაჩკას ეძახდა და მისთვის ჩაიკოსკის მეოთხე სუიტაზე მოცარტიანის პირველი ვერსია დადგა. It got very mixed reviews this Mozartiana. Ambalet mazrta svadasvaoba gamoiqvia, radgan Tamari uchoulo sasceno pozitsias iqenebda. Balanchini ukvetsdilobda akhali sabaleto inis chamoqalebebas upro klassikur stils. Arkivshi arsebobs tsnobili foto, romelzets Tamari kheleb gashlili dgas, tavi ukana aqs gadatseuli. Misi partneri am fotoze Roman Yasinskia. Aseti pozitsia imdros klassikuri baletis tvalsazrsit ariqo mimzitveli. ახალ კომპანიაში ფარველი პოეტის მეუღლე ავსტრიელი მოცეკვავე ტილი ლოშიც ცეკვავდა. მადლიერმა ბალანჩინმა მას ბალეტის შვიდი სასიკვდილო ცოდვა შეუქმნა, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს ტილი მეუღლეს პრინც სერჟ ობოლენსკისთან უღალატა. შეურაცხმოფილმა პოეტმა ბალანჩინის კომპანიას დაფინანსება შეუწყვიტა. დასმა ბალეტი 1933 სულ რაღაც ნახევარი წელი არსება, ერთი სეზონი პარიზში და ერთიც ლონდონში გამოსვლებით დაასრულა. ბალანჩივაძე თვითონ ქართველი იყო. მე მიყვარდა იგი. ბალანჩინი ყოველთვის გვეუბნებოდა: არ ითამაშოთ, არავინ არ ითამაშოთ. ის როგორც არქიტექტორი სხეულით ქმნიდა და აშენებდა. მეც სიტყვდა ვიდრე ემოცია. The main benefit of the Ballets of 33 really was that's at a cocktail party. ბალეტ 1993-ის დაარსება მოიტანა ის, რომ ბალანჩინი ლონდონში თავის სპონსორს ლინკოლ კირსტეინს შეხვდა. ლინკოლმა აუხსნა, რომ ბალეტის მომავალი ამერიკაში იყო. ნაკლებად ცნობილია ის, რომ ბალანჩინს თამარის და იასინსკის ჩამოყვანა უნდოდა ამერიკაში როგორც ორი წამყვანი მოცეკვავის. ამ დროს თამარს კონტრაქტი ჰქონდა დებაზილთან. ყველა ამბობდა, რომ ბალანჩინი თავისი კომპანიისთვის ახალ ვარსკვლავს ეძებდა და სურდა, რომ იგი თუმანოვა ყოფილიყო. ბალანჩინი თამარის სილამაზით და ნიჭით მოხიბლული იყო. იგი მას როგორც შვილს ისე უყურებდა, ანებივრებდა, დედამის რჩევებს აძლევდა, თუ როგორ გამოეგება, როგორ გაენაწილებინა მისი ენერგია. თამარი იხსენებდა: ბალანჩინი მე სულით მონათესავით აღმიქვამდა. შეიძლება იმიტომ, რომ იცოდა, რომ მე ნახევრად ქართველი ვიყავი. მის დას თამარი ერქვა, ის დაიღუპა. ზოგჯერ ისეთი გრძნობა მქონდა, თითქოს მე მას დას ვახსენებდი. თამარს გადაწყვეტილი ჰქონდა ჯორჯისთან ერთად ამერიკაში გამგზავრება, რომელიც ჯერ შვებულებაში იტალიაში წავიდა. ამით იმპრესარიო დებაზილმა ისარგებლა და თავის დასში შეიტყუა. უთხრა, რომ ჯორჯი იტალიიდან მასთან ბრუნდებოდა. ამ გაუგებრობების გამო ბალანჩინი ძალიან განაწყვენიანდა და თამარს ნახევარი წელი არ ელაპარაკებოდა. მხოლოდ როდესაც გოგონ ამერიკაში გასტროლებით ჩავიდა, ისინი ერთმანეთს ბალანჩინის მეგობარმა შეარიგა. საბალეტო დაში დაბრუნებისას თამარი ისევ ტრიოში ცეკვავდა, რომელსაც კომერციული მიმზიდველობის გამო ხშირად იყენებდნენ.
ერთი სანახავად თუ მიდიოდით მეორეც უნდა გენახათ. სულ ერთმანეთზე ეჭვიანობდნენ. ამ შესანიშნავ გოგონებს დაძაბული არაბუნებრივი ცხოვრება ჰქონდათ. ის დაუმთავრებელი რეპეტიციებით, გასტროლებით, კონფლიქტებით და ეჭვით იყო სავსე. მათ როგორც მოზრდილებს ისე ექცეოდნენ. დასის მთავარი ბალეტმეისტერი ლეონიდ მასინი ყურადღებით და დიდსულოვნებით არ გამოირჩეოდა. მან პირველმა დასავლეთში სიმფონია ბალეტის ჟანრი შემოიღო და თამარი თავის განთქმულ სპექტაკლებში დააკავა. ასე გაჩნდა მოცეკვავის რეპერტუარში ჩაიკოსკის მეხუთე სიმფონიაზე შექმნილი ბალეტი მომასწავებელი ნიშანი, ბერლიოზის ფანტასტიკური სიმფონია და ბრამსის მეოთხე სიმფონიაზე დადგმული ხორეართიუმი, რომლის პრემიერა ლონდონში გაიმართა. ამ სპექტაკლის გაფორმებაზე პრინცი ალექსანდრე შერვაშიძე მუშაობდა. იგი პეტერბურგის საიმპერიო მარინის თეატრის ყოფილი მხატვარი და დიაგილევის კოლეგა გახლდათ. ალექსანდრე წარმოშობით საქართველოდან იყო. აფხაზი მხატვარი თამარს დაუმეგობრდა. უამრავი ჩანახატი და შესანიშნავი პორტრეტი შეუქმნა. Toumanova შესანიშნავი იყო უძლიერესი ტექნიკური მონაცემებით. მახსოვს, მესინი მარაჩვეულებრივი ბალეტი დადგა ქალის სიყვარულზე. სცენარის მიხედვით, მის იერსახე მუდმივად ქორეოგრაფის ფიქრებსა და აზრებში იმყოფებოდა. ბალეტის მსოლობის დროს ქალი ქორეოგრაფის თავზე ჩნდებოდა თითქოს მის გონებაშიო. და ამ დროს თამარის დედა კი კულისებში მოთქვამდა. რატო? იმიტომ რომ საკუთარ შულზე დარდობდა. თამარის სასცენო დანადგართან იყო მიბმული დიდ სიმაღლეზე, რომელიც მთელი წარმოდგენის განმავლობაში სცენის გასწვრივ მოძრაობდა. დედამისი კი კულისებში იდგა და ლოცულობდა. იმ დროს, როდესაც თამარს 32 ფუეტეს გაკეთება უწევდა, დედამისი გვაფრთხილებდა: ნუ მელაპარაკებით, მე 32 ფუეტისაცვის უნდა ვილოცულო. ლეგენდარულ ოლეგ პრიანსკის, ლონდონის საფესტივალო ბალეტის ყოფილ სოლისტს, პენსილვანიის ქალაქ ბეთლეჰემში ვესტუბრე, სადაც იგი შტატის მოზართა საბალეტო ცენტრის დამაარსებელი და ხელმძღვანელიც გახლდათ. Her mother was very protective of her. Tamaris deda mudmivat shultan imqopeboda. Marto erti tsutitats artovebda. Tamarits arasodes adgamda pekhs mis gareshe. Makhsos spektaklis daqebamde sanam parda ixteboda. Tamaris deda scenaze amodioda. Juars gadaqzerda chven da yataksats. Gasakutrebit im adgileps, sadats Tamars puete unda gaeketebina. Tamaris deda ევგენია თუმანიშვილი საქართველოში, თბილისში, ქართულ მართმადიდებელ ოჯახში დაიბადა. მამა, თავადი დიმიტრი თუმანიშვილი, სამხედრო პირი გახლდათ. წარმოშობით ქართლიდან, გორის რაიონის სოფელ ხელთუბნიდან ყოფილა. დედის, ელისაბეთ ჩხეიძის საგვარეულო შტო, ძირითადად იმერეს უკავშირდებოდა და ერთ-ერთი წყაროს მიხედვით უძველესი, უწარჩინებულესი და შემძლებელი გვარი გახლდათ. თუმანიშვილებს მე-15 საუკუნიდან არაერთი მეფის მდივნებად უმსახურიათ. ამიტომ მათ საგვარეულო გერბზე ერთგულებისა და სამართალის სიმბოლოები აისახა. თამარის ნათესავი, მხატვარი გია ფხაკაძე იუწყება, რომ ევგენია თუმანიშვილი ცოლად ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის ექიმს კონსტანტინე ზახაროვს გაყოლია. რევოლუციის შემდეგ მეფის დროინდელი სამხედრო ორგანიზაციები დანიშნულების ადგილს იცვლიდნენ. შესაძლოა, რომ კონსტანტინე ვლადივოსტოკში მიავლინეს, სადაც უკვე ფეხმძიმე ევგენია მიემგზავრებოდა. როდესაც გოგონა დანიშნულების ადგილზე ჩავიდა, შეიტყო, რომ მისი მეუღლე ვირუსული ეპიდემიის მსხვერპლი გახდა. 1921 წელს, საქართველოს ოკუპაციის შემდეგ, ევგენია ისევ ვლადივოსტოკშია. აქ იგი ვლადიმერ ხასიდოვიჩს, რუსეთ-იაპონიის ომის მონაწილეს ხდება. უკავშირებს თავის ბედს და მასთან ერთად რუსეთს სამუდამოდ ტოვებს. ოჯახი ჯერ ჩინეთში, ხარბინში, მოგვიანებით დევნილების ბანაკებში ცხოვრობდა. ბოლოს პარიზში, რუსი ემიგრანტებით დასახლებულ უბანში დაფუძნდა. თამარის მამინაცვალი ტაქსის მძღოლად მუშაობდა, დედა თეთრეულს აუთოებდა. თამარ ხასიდოვიჩი განათლებას მიშლეს ლიცეუმში იძენდა. ასევე მუსიკაზე დადიოდა,
ხოლო 1925 წლიდან მადამ პრეოს მარინის თეატრის ყოფილი პრიმა ბალერინას ოლგა პრეობრაჟენსკა საბალეტო სკოლაში სწავლობდა. ტროკადეროში წარმატებულად გამოსვლის შემდეგ მასალებელმა ურჩია გოგონას ფსევდონიმად თამარა თუმანოვა აეღო. 10 წლის ასაკში თამარს ბედმა ისევ გაუღიმა. იგი საცეკვაოდ პარიზის საოპერო თეატრის საბავშვო სპექტაკლში ჟანას მარაო მიიწვიეს. საბჭოთა პიანისტს მარგარიტა ჩხეიძეს საქართველოს სახალხო და რუსეთის ფედერაციის დამსახურებულ არტისტს თამართან დედის მხრიდან ახლო ნათესაობა აკავშირებს. ბაბა მოი и Тамара Туманова были троюродными. Мамачеми და თამარი ბიძაშვილი მამიდაშვილები იყვნენ. ესე იგი თამარის დედა და მამაჩემი ბიძაშვილები იყვნენ. ესე იგი თამარის ბებია ჩხეიძე იყო? დიახ, ჩხეიძე. Потом она вышла замуж. Мере Евгения გათხოვდა და გაჩნდა თამარი, მაგრამ ისინი ყოველთვის საზღვარგარეთ ცხოვრობდნენ და ჩვენ მათ შესახებ მხოლოდ საუბრებიდან ან წერილებიდან ვიცოდით. ბიძია შაქროსთან ჰქონდათ მათ მიმოწერა. ბიძი ბისებლის дядя შაქრო ანი ბორშე. ბიძია შაქრო შაქრო. შაქრო თამარის ბიძა იყო, დედის ძმა და მამაჩემის მამიდაშვილი. სხვათა შორის, როცა ჩემი ვაჟიშვილი სანდრო ამერიკაში გაემგზავრა, იგი ამჟამად კალიფორნიაშია. შეხვდა თამარს. ისიც ხომ კალიფორნიაში იყო. ბევერლი ჰილზე ცხოვრობდა. თურმე ძალიან თბილად მიიღო. უკვე ხანში შესული იყო. ავადმყოფობდა. თამარი ძალიან გავს ჩემს მამიდას. გამოჭრილი ტასო მამიდა. Очень похоже на мою мамиду. Ну, один к одному тётя Тася. ცირი ასაკის გამო ბალერინებს ყოველთვის დედები დახვებოდნენ. მათ შორის გამოცდილებით ევგენია თუმანოვა, ანუ როგორც მას უწოდებდნენ, დედა თუმანოვა გამოირჩეოდა. იგი არ გავდა თავის ლამას ხატოვან ქალიშვილს, მაგრამ მისი ერთგული კომპანიონი, ძიძა, კოსტუმერი, მენეჯერი, დამცველი და ფარველი თილისმა გახლდათ. დასის მოცეკვავე თამარა ჩინაროვა წერდა: თამარი უდაოდ ვარსკვლავი იყო, ხოლო დედამისი ყველა ჩვენი დედის უგვირგვინო დედოფალი. ქალბატონი ევგენია ქალიშვილის საბალეტო პუანტებს ყურადღების გარეშე არტოვებდა, იღლის ქვეშ დაატარებდა, რადგან ერთხელ პარიზის საოპერო თეატრში მან თამარის ფეხსაცმელებში დამსხვრეული შუშა აღმოაჩინა. We spent 6 months out of the year touring in America. ამერიკაში გასტროლების დროს თითქმის 6 თვე გზაში ვატარებდით. ხშირად წარმოდგენის შემდეგ პირდაპირ სადგურში გვიწევდა გაქცევა. მაღვიძარად ვიძინებდით. ადრე რომ გაგვეღვიძა და ბარგი ბაქანზე მიგვეტანა. ბარგზე თვითონ უნდა გვეზრუნა. არავინ გვეხმარებოდა. ზოგჯერ შუაღამისას სხვა მატარებელზე გადასვლა გვიწევდა. საინტერესოა რომ როდესაც პირველი კლასის სასტუმროებში გვაბინავებდნენ, ტელეფონში ბორშის სუნი დგებოდა. გოგონები ამზადებდნენ ხოლმე. ნომრებში 5-5 მოცეკვავეს გვასახლებდნენ და კვირაში $25-$30 გვიხდიდნენ. ბეტი ლო ასევე იხსენებს, თუ როგორ ამერიკაში მათთან ერთად ქართველი თავადი მოგზაურობდა, რომელიც საკუთარ სუნამოს, პრინც მაჩაბელს რეკლამას უწევდა. საქართველოს ყოფილმა ელჩმა, იტალიაში ალექსანდრე მაჩაბელმა, ამერიკაში ნაციონალურ პარფიუმერიას საფუძველი ჩაუყარა. მისი კომპანიის სუნამოს ფლაკონებს ასევე ამერიკელი შუშის დამზადების სპეციალისტი ჯორჯ კობი, ქართველი გრიგოლ კობახიძე ქმნიდა, რომელიც წარმოშობით რაჭის სოფელ თხმორიდან ყოფილა. დიდი წარმატების მიუხედავად მონტე კარლოს რუსული ბალეტი მუდმივ ფინანსურ დანაკლის განიცდიდა. ამ დროს მას იმპრესარიო სოლ იუროკი ეხმარებოდა. მას დასის წარმატების იმდენად სჯეროდა, რომ ხშირად რისკზე მიდიოდა. ერთხელ, როცა დასი დაშლის პირას იდგა, მან ნიუ-იორკში მეტროპოლიტენ ოპერას შენობა იქერავა და მოცეკვავეები ამერიკაში გაამგზავრა. მანვე გამოუცხადა თამარს, რომ სეზონის გახსნაზე იგი ჟიზელის პარტიას იცეკვებდა.
ეს როლი 40 ეკვავეს თამარსა და მარკოვას შორის იყო განაწილებული. როგორც ჩანს, რაღაც შეცდომა მოხდა და ბოლო წუთში როლი მარკოვას მისცეს. თამარის მამა რეპეტიციაზე მოვიდა და მთავარ ბალეტმეისტერს მესინს სილა გაარტყა. ჩემი შვილი ამ კომპანიაში არ დარჩებაო, უთქვამს. Tamarma dasi datova, magra male isev dabrunda. And then she came back. Amboben, rom impresario sol yorogi, Tamars tavis romantiul grznobebshi gamoutqda da sapasukhot igive urtiertoba shestavasa. Akhalgazrda moceqavem igi uarit gaistumra, ris gamots yurokma Tamars ceqva augrzala. Dasis baletmeisteri Messinitski uzluri aghmochta raime sheetsvala. Tamari ოფიციალურად კლავ მამინაცვლის გვარს ხასიდოვის ატარებდა და შიკი თუმანოვად ირიცხებოდა, რადგან რუსულ ბალეტში ყველა მოცეკვავე ეროვნებით რუსი უნდა ყოფილიყო. კანადელი მოცეკვავე ბეტი ლოუ იხსენებს, თუ როგორ აიძულა იგი ლეონიდ მასინიმ თავისი ინგლისური გვარის რუსულზე შეცვლა. იგი ლიუდმილა ლვოვა გახდა. And then he said, "Ah, Lvov." ეს მარტო ბეტი ლოუს როდი შეეხო. მაგალითად ინგლისელი ბალერინა ელის მარქსი ალისა მარკოვად გადაიქცა. გერმანელი ევა ბრიგიტ ჰარტვიც ვერა ზორინა გახდა. ხოლო ამერიკელმა ინდოელებმა დებმა მარია და მარჯერი თოლჩიფებმა უარი განაცხადეს გვარის შეცვლაზე და თავისას კიდევ ერთი ასო ეფი დაუმატეს ბოლოში. 1935 წლის აპრილში Monte Carlos რუსულ ბალეტი ორად გაიყო. დებაზილმა თავის დას პოლკოვნიკ დებაზილის რუსული ბალეტი დაარქვა. მან ქორეოგრაფი ლეონიდ მასინი შეინარჩუნა, რომელიც თამარს ისევ წამყვან პარტიებს თავაზობდა. მამის ავანტყოფობამ თამარს დამატებითი საზრუნავი გაუჩინა. მას ოჯახის რჩენა მოუწია. წლების მანძილზე გოგონა მშობლებს მნიშვნელოვან თანხებს ურიცხავდა. დიდი წარმატება მოუტანა ახალგაზრდა მოცეკვავეს ამერიკულმა გასტროლებმა. მაყურებელმა არა მარტო მიიღო იგი, არამედ შეიყვარა. სწორედ ამ დროს არნოლდ ხასკელმა თამარი რუსული ბალეტის შავ მარგალიტად მონათლა. ეს სახელი ბალერინას ყველგან თანსდებდა. 1936 წელს, როდესაც იგი ქალაქ ჩიკაგოში გამოდიოდა, 18 წლის ამერიკელი ბერტილ სტრომი მას კულისებში ესტუმრა. Tamartan urtiertobis shemdeg isini damegobrdnen. Tilstromi tvitnaket tojinebs amzadebda. Ert-erti matgani Tamars tsarudgina. Balerina mis danakhvaze rusulat kukla tsamoizakha. Ase Tamaris meshveobit tojinas saxeli daarkves. Nyu-Yorkis saertashoriso gamofenaze gamosvlis shemdeg Tilstromis tojinebma aramarto laparaki, aramet simgherats istavles. Mogvianebit sabavsho satelevizio show მათი მონაწილეობით ამერიკაში ყველაზე პოპულარული გახდა. ევროპაში ომის საშიშროება სულ უფრო რეალური ხდებოდა. თამარმა და მისმა მშობლებმა საფრანგეთის დატოვება გადაწყვიტეს და ამერიკაზე გეზი აიღეს. შეერთებულ შტატებში ოჯახმა 1937 წლის 26 მაისს მექსიკის მხრიდან კალიფორნიის ქალაქ კალექსიკოს გამშვებ პუნქტიდან შემოაღწია. მოგვიანებით ლოს-ანჯელესში დაფუძნდა. სწორედ აქ აღნიშნა თამარმა თავისი 20 წლის იუბილე. ბროდვეის მუსიკალურ კომედიაში ვარსკვლავების შენს თვალებში მონაწილეობით. იგი ასევე ერთ-ერთი პირველი ბალერინა გახლდათ, რომელიც ახლად დაარსებულ ამერიკის სატელევიზიო შოუში საცეკვაო ნომრით წარსდგა. 1939 წელს ჰოლივუდის პროდიუსერმა ჟან ნეგლესკომ რიმსკი-კორსაკოვის მუსიკაზე შექმნილი ბალეტის ესპანური ფიესტას ფირზე აღბეჭდა. კალიფორნიაში ძმები ვორნერების სტუდიაში გადაწყვიტა. ფერადოვანი ცეკვა ფლამენკო თამარის რეპერტუარში ლეონიდ მასინის მეშვეობით გაჩნდა. ქორეოგრაფი რაღაცით ესპანელს წააგავდა. იგი თვითონ ცეკვავს თამარასთან. ესპანური ცეკვები მან ანდალუზიის ბოშებთან შეისწავლა, როდესაც ძიაგილევის დასში მუშაობდა. თამარს ფლამენკო დიდებულმა ენკარასიონ ლოპეს ჰულვესმა ესპანეთის ცეკვის სახელგანთქმულმა ვარსკვლავმა შეასწავლა.
После каждых наших вечерних спектаклей საღამოს სპექტაკლების შემდეგ თამარა ყოველთვის სასტუმროში, თავის ოთახში, სპირიტიზმის სეანსზე მებატიჟებოდა. ჩვენ უამრავი გავლენიანი ადამიანის სულს ვიძახებდით. ისეთებს, როგორებიც იყვნენ: დიაგილევი, ელეონორა დუს, ვაგანოვა. თამარი ეკითხებოდა ხოლმე აგრიპინა ვაგანოვას: მითხარით, ვინ არის საუკეთესო ჟიზელიო? ჩვენთან იყო კიდევ ერთი ბალერინა, ნორა კოვაჩი, რომელიც ასევე ცეკვავდა ამ პარტიას. ისინი მეტოქეები იყვნენ. ვაგანოვაც და ყველა ჩვენთაგანი ამბობდა: თამარა, შენ ახარ. Тамара არის საუკეთესო ჟიზელიო. ვფიქრობ, მას იმის დასტური უნდოდა, რომ შეუდარებელი ჟიზელი იყო. ძალიან მხიარულად ვერთობოდით. Ballet ჟიზელს თამარი თავისი შემოქმედების ერთ-ერთ მთავარ წარმოდგენად თვლიდა. იგი იხსენებს, თუ როგორ პარიზის შაიოს თეატრში ჟიზელის პარტიის უბადლო შესრულებისათვის საფრანგეთის პრეზიდენტმა ვინსენ ორიოლმა მას საკუთარი ხელის მტევნისა და ტერფის ბრონზის ქანდაკება გადასცა ჯილდოთ. ამან მაჩვენა, რომ საფრანგეთმა ჩემი ჟიზელი საუკეთესად ცნოო, იძახდა თამარი. ბალეტის ლეგენდა სერჟ ლიფარმა თამარის ჟიზელი პარიზის ცეკვის ინსტიტუტში ანა პავლოვას სახელის პრემიით აღნიშნა. She had a real weight problem. Tamara's tonis problema khonda. Zog fotoze es chans, zogze ara. Rato mozonda iki balanchis. Is mudmivat chindeboda mis tskhovrebashi. Balanchin ma spetsialurat mistvis Stravinskis saviolino koncertis musikaze baleti balustrada datga. Es zalyan novatoruli baleti iqo da dghemde rcheba. Balanchin ma varsklavat klav Tamaria ichia. თუ სწორად მახსოვს, სულ სამი წარმოდგენა გამართა, რადგან მათ მხოლოდ ერთი კარგი მევიოლინე ყავდათ. მეორე, რომელსაც საბალეტო დასთან ერთად გასტროლებზე უნდა ემოგზაურა, ვერ ნახეს. დებაზილი საბალეტო დასი კი მუდმივად მოგზაურობდა. სპექტაკლის მთავარმა მხატვარმა, პავლე ჩელიშევმა, ამ ბალეტს თამარის ბრილიანტის ყელსაბამი უწოდა, რადგან მან მოცეკვავის სასცენო სამოსი, გვირგვინი და ფეხსაცმელები კაშკაშა ქვებით გააწყო. თამარის დახვეწილი პიროეტებისა და ფუეტების შესრულებისას ისინი სცენიდან განსაკუთრებით ბრწყინავდნენ. პრემიერის შემდეგ ბალანჩინი, სტრავინსკი და თამარი რესტორან სარდიში წავიდნენ, რომელიც ღამის საათებში მუშაობდა. იქაურმა მხატვარმა, ალექს გარდმა, ანუ ალექსეი კრემკოვმა, მათი კარიკატურული ნახატები გააკეთა. მხატვარი რუსეთის ქალაქ ყაზანიდან ბროდვეისა და ჰოლივუდის ვარსკვლავების კარიკატურებს რესტორნის პატრონისათვის ხატავდა. ამჯერად მისი ყურადღება ამერიკული ბალეტის ვარსკვლავებმა მიიპყრეს. Seeing and meeting and talking with ცნობილი მხატვრების გაცნობა, მათთან ურთიერთობა და საუბარი ძალიან საინტერესო იყო. ისინი ჩვენთვის სასცენო კოსტუმებს და დეკორაციებს ქმნიდნენ. საფრანგეთის საუკეთესო მხატვრები იყვნენ, მაგალითად პიკასო. ხდებოდა, რომ სპექტაკლის გაფორმებას სურიალისტს მიანდობდნენ ხოლმე და ჩვენ მეტი უნდა გვცოდნოდა მათი ხელოვნების სურათების შესახებ. ფოტოზეც უნდა ამოგვეცნო ისინი, ამიტომ გვხდებოდა გამოფენებზე სიარული. და ასე, ჩვენ დაუნებურად მეორე განათლებას ვიღებდით. 1939 წლის დეკემბერში თამარი მონტე-კარლოს ბალეტთან ერთად გასტროლებზე ავსტრალიაში გაემგზავრა. ტური მეორე მსოფლიო ომის დაწყებას დაემთხვა და 10 კვირის მაგივრად 9 თვე გაგრძელდა. ავსტრალიურ საზოგადოებას გართობა სწყუროდა. ჩვენ ბალეტი როგორც არასოდეს, ისე გვჭირდება, ამბობდნენ ისინი. წარმატება გამოუგნებელი იყო. ავსტრალიური გაზეთები აღფრთოვანებულ რეცენზიებს აქვეყნებდნენ. Tamari da sva prima balerinebi avstraliur kosmetikas da sigaretebs reklamas uzevdnen. Reportiorebi kuriozul ambavs aghzertne. Imas tu rogor gadaurcha Toumanova sabaleto puantebis gareshe darchenas. Baletis fanateps isini suvenirebat dautatsebiat. Shezrebuli avstralielebi pativat miichnebnen rusi mocekvavebis stumrobas da ukme dgheebshi matvis ghonizdziebebis moqobas. A movie they had found, a fun movie called Fun on Weekends. Ამას წინათ აღმოაჩინეს ფილმი გართობა უქმე დღეებში. და ამ ფირზე ჩვენი მოცეკვავეებია გადაღებული. უბრალოდ როცა ქვიშაზე დახტიან, ტრიალებენ.
Tamara Tsaris? Diag isits aris, okeanestan, Avstraliis napirse. Ekhla mat aravin itsnobs. Me mtkhoves momeqola motsekoveebze da aseve chems shesakheb. Ჩვენ მაშინ ახალგაზრდები ვიყავით. გახარებულები დავრბოდით პლაჟზე. Პატარა გედების ცეკვას და კიდევ სხვა ნომრებს ვასრულებდით. ამერიკელი მაყურებელი აღმერთებდა თუმანოვას თეთრი გედის იერსახეს. ბალერინა ხატვარ ავანგარდისტ ჯოზეფ კორნელსაც სული ჩაბერა. Rata ასამბლეაჟის ტექნიკით 20 მეტი ნამუშევარი შეექმნა. მასვე ეკუთვნის სამი განზომილების კოლაჟი თამარა თუმანოვას გედების ტბა. Tamari ხშირად საცეკვაო ხელოვნებისადმი მიძღვნილ ჟურნალების ყდებზე ჩნდებოდა. Მას ფოტოებს უღებდნენ ცნობილი ჟორჟ პლატ ლაინესი, სურეალისტური პორტრეტების ავტორი, სახელგანთქმული გიორგი გონინგემ გიუნე, ელეგანტურობისა და შიკის სტილის კანონმდებელი. ასევე უდიდესი ბარონი დე მეიერი, რომელიც მოდის ჟურნალებისათვის მისტიურ გარემოში მყოფ სახეებს ქმნიდა. Tamaris ნიჭით აღრთოვანებულები იყვნენ Марк Шагали, Сергей Прокофьев, Александр Глазунов и ხელოვნების სხვა გამოჩენილი მოღვაწეები. 1943 წელს თამარის ოჯახის თხოვნა ამერიკის მოქალაქეობის მიღებასა და გვარის თუმანოვაზე შეცვლის შესახებ დაკმაყოფილებული იქნა. მისი წარმატების შემდეგ საფეხურად კინო გახდა. Упросторет ფილმში დიდების დღეები კინოდებიუტანტ გრეგორი პექტან ერთად მონაწილეობა, რომელსაც საზოგადოება მაშინ მხოლოდ თეატრის მსახიობად იცნობდა. ფილმში თამარი დიდი თეატრის ბალერინის ნინა ივანოვას როლს ასრულებს, რომელიც ფრონტის წინახაზზე გამოსვლისას შემდეგ პარტიზანებთან აღმოჩნდება. Სურათში თამარი არ ცეკვავს პირიქით, ცდილობს ბალეტი დაევიწყოს და მსხვილი ხედების გადაღებისას სცენისათვის დაშვებული ემოციები არ გამოიყენებს. She told me that she was Man mitkhra, rom kheli sheuzqo rolze Gregoris archevas. Shesetsua man gavlena ikonia produserzets, rom filmshi soret Gregori Pekse tamasha. Mas zalyan mosonda Gregori. Iski gugatekhili darcherotse Tamari Casey Robinsons gakhvatsolat. Casey Robinsoni am filmis rezhisori da scenaristi gakhdat. Hollywooduri kariera man munji filmebisatvis sakhelzodebebis darkmebit daiqo. ექვსი საკუთარი ფილმის ავტორი, იგი ადაპტაციის უბადლო ოსტატი იყო. მრავალი წლის მანძილზე ცნობილ ჰოლივუდის ვარსკვლავთან, ბეთ დევისთან მუშაობდა. ფილმ კასაბლანკას სცენარის მომზადებაშიც მონაწილეობდა. კეისის უგონოდ შეუყვარდა თამარი. მან ოჯახი მიატოვა და იგი ცოლად მოიყვანა. ჯვრის წერა 1944 წლის 13 ივლისს კალიფორნიაში, რუსულ მართლმადიდებელ ეკლესიაში გაემართა. წყვილი ჯერ თამართან ბევერლი ჰილში დასახლდა. შემდეგ ჰოლივუდის პრესტიჟულ უბანში კეისის ახლად შეძენილ სახლში გადავიდა, რომელსაც თამარისათვის სარეპეტიციო დარბაზი მიუშენეს. მშობლებიც მათთან დასახლდნენ. მე ულამაზესი მეუღლე მყავს, ამბობდა მაყოფილი თამარი. კეისი მამაჩემს თაყვანს სცემს. ჩემი მშობლები გიждდებიან კეისიზე. მე ყველაფერი გამაჩნია, რაც მსურს. სამი ძაღლი, ორი მტრედი და ულამაზესი ავტომობილები. ვიდრე ამერიკული ტელევიზიის ვარსკვლავი გახდებოდა და თავის საკუთარ შოუს წაიყვანდა, დენი კეის ან დავით კალინოვსკის წარმოშობით უკრაინიდან ხშირად კინოში იღებდნენ. სწორედ მაშინ გაიცნო თამარი, რომელიც მას მეტროპოლიტენ ოპერას მსახიობის როლის მომზადებაში ეხმარებოდა ფილმისათვის საოცარი მამაკაცი. ამ ფოტოებს ჟურნალ Life-ისათვის იღებდნენ. ისინი 1945 წლის ივლისის ნომერში დაბეჭდეს. Then she turns up again in Paris. ზუსტად 2 წლის შემდეგ, ესე იგი 1947 წელს.
თამარი ისევ ჩნდება ბალანჩინის ცხოვრებაში. ამჯერად პარიზში, სადაც იგი ბალეტ ბროლის სასახლის, ანუ სიმფონია დო მაჟორის დასაქმელად მიიწვიეს. თამარამ ადაჯიო შეასრულა მეორე ნაწილში. საოცრად რთული პარტია იყო. მოითხოვდა მყარი ბალანსის მქონე მოცეკვავეს. ნომრის შესრულებისას პარტნიორის მხარდაჭერა შემცირებული იყო. Ballerinas თვითონ უნდა შეენარჩუნებინა წონასწორობა. Არ ჩამოვარდნილიყო. Tamara მის შეძლო. Mirei Briani, საფრანგეთის თეატრ ბორდოს ყოფილი პრიმა ბალერინა. Ამ სპექტაკლის პრემიერას პარიზის თეატრში როგორც მაყურებელი ესწრებოდა და Tamaris გამოსვლა იხილა. And she was in the black diamond. She was absolutely beautiful. Იგი როგორც შავი ბრილიანტი ბრწყინავდა. Რაღაც თავისებური სილამაზითა და ძლიერი ტექნიკით. სცენაზე პიროვნება იდგა. მაყურებელს კი ეს მოსწონდა. აღარაფერს ვამბობ მის ნახტომზე, ფუეტესა და პიროიტებზე. Tamara ამ პარტიის შესრულებისას გამაოგნებელი იყო. Fouettes and jumping on toes, she was striking. George Balanchine-ის მუსიკაზე შექმნილი ეს ბალეტი ბალანჩინისა და თუმანოვას ბოლო ერთობლივი ნამუშევარი აღმოჩნდა. მოგვიანებით თამარი არაერთხელ ამბობდა, როდესაც ამ ბალეტს ცეკვავდი, ჩემი თავი 6-ში მეგონაო. Oleg Bryanskis დღემდე ახსოვს თავისი პირველი შეხვედრა თამართან. She was invited as guest artist at the London Festival Ballet. ჩვენმა თეატრმა იგი როგორც პრიმა ბალერინა დაბადიჟა. მეგი გამომიცხადეს. Oleg, თქვენ თამარასთან იცეკვებთო. I was very thrilled. I mean it's, you know. ისეთი აღფრთოვანებული ვიყავი, რომ წამოვიძახე. ღმერთო ჩემო. მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩემი კარიერის დასაწყისში ხდებოდა. თამარის სცენაზე რომ გამოდიოდა, ისეთ მაგნიტიზმს ფლობდა, რომ ყველას მზერას იპყრობდა. ჩვენთან, საფრანგეთში, ასეთ ადამიანებს ძლიერ პიროვნებებს, ფარულ მონსტრებს უწოდებდნენ. But anyway, so that was Tamara. ჩვენი ერთობლივი გამოსვლები ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. სცენაზე შესანიშნავად ვუგებდით და ვგრძნობდით ერთმანეთს. პირველი გამარჯობა დონ კიხოტმა მოგვიტანა, სადაც ჩვენ პადედეს ვცეკვავდით. ისინი იძახოდნენ, რომ ქართველები არიან? დიახ, ამბობდნენ, რომ ქართველები არიან. What language did they laparakobden ertmanetshi? Russian. The mother knew very. Dedamisi shesanishnevad metqvelebda rusulad. Russian of course, yes. Was she a perfectionist? Igo? Diakh igo. She had a very strong eyes, yeah. She was very self-centered. Tamari zalyan momtkhovni igo tavisi tavis mimart. Mudmivat srulqopisaken israpoda. შეიძლება itkva sakutar tavs arindobda. Igi egocentriki igo, bevri balerinis skavsat. სხვა მოცეკვავეები აბსოლუტურად არ მოსწონდა. საუკეთესოდ თავის თავს მიიჩნევდა. სხვა ბალერინებიც ანალოგიურად ფიქრობდნენ. ეს არ გახლდათ მლიქნელთა კლუბი. It was not a fraternity club, you know. რა შეგიძლიათ აღნიშნოთ, რა ახასიათებდა, როგორი იყო? She was beautiful. Tamari ძალიან ლამაზი იყო. ყოველთვის გემოვნებით ჩაცმული, დავარცხნილი. ნაკლებად უყვარდა ახლო ურთიერთობები და არ იყო გახსნილი პიროვნება. She was not a very open person maybe. ზოგიერთები მას არამეგობრულ ადამიანად მიიჩნევდნენ, რომელსაც სიტყვა აკლია. People say she may not have been very friendly. უნდა გითხრათ, რომ ჩემი ურთიერთობა თამართან იყო თანამშრომლობა, როგორც მისი პარტნიორის და მოცეკვავის. ლოს-ანჯელესში ცხოვრებისას მე მასთან ყოველდღე დავდიოდი. მაგრამ ეს მხოლოდ სამსახურებრივი ურთიერთობა იყო. ჩვენ მუდმივად მუშაობდით. მე მოვდიოდი, რეპეტიციებდით და მივდიოდი. I didn't have a social life with her. ისე კი შესაძლოა, რომ მას მძიმე ხასიათი ჰქონოდა. Sometimes she could be, yeah, she could be difficult. This is Tamara and ეს Tamara. ეს კი თქვენი მონომორჩილი ნიკოლაი პოლოჟენკო. მგონი 1954 წელია. დიახ, სწორედ ასეა. ბალეტი გედების ტბა. მეორე სურათი სულ ორი ფოტო მაქვს. მგონებ კულისებშია გადაღებული. არა სპექტაკლის დროს. ამერიკაში, ლონდონის საბალეტო თეატრის დასის მოგზაურობისას. ჩვენი გასტროლები შემოქმედებითი თვალსაზრისით ძალიან წარმატებული იყო, მაგრამ ფინანსურად წამგებიანი აღმოჩნდა.
Nikolai Poloshenko, Londonis sa festivalu baletis dasis solisti, Floridis kalak Bogaratonshi aghmovachinet. Sadats iki baletan dakavshirebul sakutar biznes uzgveboda. Toumanova შესანიშნავი პარტნიორი გახლდათ. მასთან ცეკვა ადვილი და სასიამოვნო იყო. ჩვენ არასოდეს ვქონია უთანხმობა. იგი საოცრად კეთილი და თავაზიანი იყო. ამიტომაც ყველას უყვარდა. And very appreciative. დედამისმაც ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა. როდესაც თამარი ცეკვავდა, იგი ყოველთვის კულისებში იდგა. And I do remember that one time she was მახსოვს ერთხელ თამარის ცეკვის ნახვა გადავწყვიტე ბალეტ დონკიხოტში. დედამისმა კულისებში ისე მაგრად ჩამჭიდა მკლავში ხელი, რომ მამის გონება დავკარგე. ეთქობა ძალიან ნერვიულობდა. I almost fainted. ზაურობის დროს მატარებელში უსაგმოდ ყოფნა გვეჭირდა. Round გვეკეთებინა. Პოკერს თამაშობდით ხოლმე. სხვათა შორის თამარის დედაც ჩვენთან ერთად თამაშობდა. And Tamara's mother would play. ომის შემდგომ წლებში თამარი უკვე როგორც მიწვეული პრიმა ბალერინა ევროპისა და ამერიკის ცნობილი თეატრების სცენებზე გამოდიოდა. 1950 წელს სახელგანთქმული სერჟ ლიფარი პარიზის საოპერო თეატრში ახალი ბალეტის ფედრას დადგმას აპირებდა. მისმა მეგობარმა ცნობილმა კინოვარსკვლავმა გრედა გარმომ მთავარი როლის შესრულება მოინდომა, მაგრამ მას ბალეტში არაფერი არ გაიგებოდა. Ბოლო გადაწყვეტილება სპექტაკლის მხატვარმა ჟან კოქტომ მიიღო. მან განაცხადა, არსებობს მხოლოდ ერთი ფედრა, თუმანოვა. თამარმა საბალეტო კარიერის წვერვალს მიაღწია. I saw her a dance which მე გივნახე. შესანიშნავი იყო. სცენოგრაფია ჟან კოქტოს ეკუთვნოდა. თამარას სამოსი ორ ფერში იყო გადაწყვეტილი, შავსა და წითელში. რობინსონების საოჯახო ცხოვრებას საფრთხე დაემუქრა. გასტროლებიდან დაბრუნებული თამარი მთელ დღეებს არეპეტიციოში ატარებდა. Кейсим გადაწყვეტა ოჯახის გადასარჩენად რაიმე შეეცვალა და თამარს ხატრულ ფილმში დღეს საღამოთი მღერი ვართ მონაწილეობა შესთავაზა. Სურათი იმპრესარიო სოლ იუროკის ცხოვრებას და კარიერას ასახავდა. თამარი სახელგანთქმული ბალერინა ანა პავლოვას როლს ასახიერებდა. ამიტომ ფილმში ბევრი საცეკვაო ნომერია. At 1955 წლის 13 ოქტომბერს ერთ-ერთმა ამერიკულმა გაზეთმა ცირე სტატია გამოაქვეყნა, რომელიც იმაზე იტყობინებოდა, თუ როგორ მეუღლის ღალატის დამადასტურებელმა საბუთმა ბალერინა თამარა თუმანოვას გაყრის სასამართლო მოაგებინა. ასე მოულოდნელად დასრულდა მისი 11 წლიანი ბედნიერი ქორწინება. სასამართლოს გადაწყვეტილებით თამარს $50,000 ღირებულების სახლი, $10,500 ნაღდი ფული და $800 თვიური ალიმენტები ხვდა წილად. თამარი 35-ის, ხოლო კეისი 52 წლის იყო. იგი თავის ყოფილ მეორე მეუღლეს დაუბრუნდა, ხოლო თამარმა გადაწყვიტა მეტი არავისათვის დაეკავშირებინა თავისი ბედი. 1956 წელს იგი მეოცე საუკუნის ყველაზე ბრწყინვალე მოვლენის, ჰოლივუდის მსახიობის გრეის ქელის და მონაკოს პრინცის რენიე მესამის ქორწილის მოწმე გახდა. დღესასწაულის კულმინაცია ფეერვერკი და საზეიმო კონცერტი იყო. მასში მსოფლიო ცნობილი მსახიობები მონაწილეობდნენ. თამარ თუმანოვა პრინცესის კოსტუმში ბრწყინავდა. მან ნაწყვეტი ბალეტიდან პრინცის ფანფარები შეასრულა. She was invited to participate in the celebration and the gala that was held. იგი დაბადიჟეს, რომ საზეიმო ღონისძიებებში და gala კონცერტში მიიღო მონაწილეობა. თან ორი პარტნიორი ახლდა. ერთ-ერთი ჯონ ტარასი იყო, ბალეტ მარკიზი დე კუევეს დასის მონაწილე. ხოლო ფოტოზე მეორე, ჩემი მეგობარი, რუსი მოცეკვავე ვლადიმირ უხტმანსკია. მიუხედავად იმისა, რომ თამარმა საშემსრულებლო ხელოვნების მწვერვალს მიაღწია, იგი მაინც მუდმივად მეცადინეობდა და თავს არ იზოგავდა. არნახული წარმატება ხვდა მას წილად სამხრეთ ამერიკაში, არგენტინის თეატრ კოლონის სცენაზე, ასევე პერუში, ქალაქ ლიმაში, სადაც 5000-იანი აუდიტორიის წინაშე გამოდიოდა.
ხოლო ბრაზილიის ქალაქ რიო დე ჟანეიროს აღფრთოვანებულმა მერმა იგი ქალაქის მთავარი პრიზი დააჯილდოვა. Სწორედ აქ, 1948 წელს, თამარი მეორედ ქართველ სახელგანთქმულ მოცეკვავეს ვახტანგ ჭაბუკიანს შეხვდა, რომელსაც თბილისის საბალეტო დასი გასტროლებზე ლათინურ ამერიკაში ყავდა ჩამოყვანილი. Tamari აგრძელებს თავის კინოკარიერას. ფილმში ჩემი გული სიღრმეში, რომელიც ცნობილ კომპოზიტორ ზიგმუნდ რომბერგის ცხოვრებაზე იყო აგებული, იგი 20-იანი წლების ფრანგული მიუზიკლის მსახიობის გაბი დელის იერსახეს ქმნის და ვარსკვლავს კომიკურად წარმოაჩენს. შემდეგი კინოსურათი მიპატიჟება ცეკვაზე ეგზოტიკური ფილმების ერთ-ერთი სერია იყო, რომელიც მაცდურ გოგონას გვიშვენებდა. ჯაზურ საცეკვაო ნომერში ჰოლივუდის ვარსკვლავ ჯიმ კელისთან ერთად თამარი ჯაზური ცეკვისა და კლასიკური ბალეტის ელემენტების შერწყმას და ბრწყინვალე სინთეზს გვიჩვენებს. ცნობილ რეჟისორ ალფრედ ჰიჩკოკთან თანამშრომლობა ბალერინას 1966 წელს მოუწია პოლიტიკურ ტრილერში დახეული ფარდა. იგი აყურებლის წინაშე ცნობილ ჯულია ენდრუსთან და პოლ ნიუმანთან ერთად წარსდგა. თამარის კინოკარიერის ბოლო ფილმი ბილი უაიდლერის დეტექტივი შერლოკ ჰომსის პირადი ცხოვრება იყო. თამარი რუს ბალერინა მადამ პეტროვას ანსახიერებდა. Налейте водки и объясните ему, в чём дело. Сурати 1960 წელს გადაიღეს. Она была известная балерина в балетном мире. Იგი მსოფლიოში სახელგანთქმული ბალერინა გახდა, მაგრამ როგორც მსახიობი, ნაკლები მოწონებით სარგებლობდა. Все люди, которые едут в Холливуд, они ყველა ვინც ჰოლივუდში მიდის, ფიქრობს, რომ ფილმებში მონაწილეობით უფრო ცნობილი გახდება. მაგრამ ეს ხშირად ასე არ ხდება. შესაძლებელია ამისათვის იღბალი უნდა გქონდეს. Аба равиц. Уже иметь вообще счастье какое-то, я не знаю. Ballets იგი ლონდონში, სახელგანთქმული თეატრის კოლიზეუმის სცენაზე დაემშვიდობა. თავისი უსაყვარლესი როლი ოდედას პარტია ჩაიკოვსკის ბალეტიდან გედების ტბა შეასრულა. შემდგომ წლებში თამარი ალცგეიმერით დაავადებულ დედასთან ერთად განმარტოვებულ ცხოვრებას ეწეოდა. საჯარო ადგილებში ნაკლებად დადიოდა, პრესას შეხვედრაზე უარსებობდა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა თავისი უსაყვარლესი მასწავლებლის ოლგა პრეობრაჟენსკას უნიკალური სასცენო კოსტიუმი რუსეთში, სანქტ-პეტერბურგში, ვაგანოვა სახელობის მუზეუმისათვის ეჩუქებინა. А так получилось, что я находилась в Англии на гастроли вместе с Большим театром. Ди театртан ერთად ინგლისში ვიყავი გასტროლებზე. Ик ჩვენთან თარჯიმნად ყოფილი ბალერინა თამარა ფინჩი მუშაობდა. ახალგაზრდობაში იგი ჯაგილევის საბალეტო დასში ცეკვავდა. ერთხელ გამოვესაუბრე და ვუთხარი, იცით თურმე ასეთი ბალერინა, ქართველი თუმანიშვილი. თუმანოვა ყოფილა მეთქი. ეკომ ჩემი მეგობარიაო, მითხრა და მომცა მისი ტელეფონი. მე დავურეკე თამარას. ჩემი თავი წარუდგინე და ვუთხარი, რომ ძალიან მინდოდა მისი გაცნობა. რა თქმა უნდა, თუ შესაძლებელი იყო. ასევე ვუთხარი, რომ მასზე დიდი სტატია დაიბეჭდა ქართულ გაზეთში. და სურვილი მქონდა, რომ ეს სტატია გადამეგზავნა მისთვის. ნუ თუ მე მიცნობენ, ნუ თუ ვახსოვარო, კითხა. ის ფაქტი, რომ მასზე საქართველოში დაწერეს, საოცრად ესიამოვნა. არაჩოულებრივი სტატია და თუნებას დამთავრდა აუცილებლად გამოგიგზავნით მეთქი. მე მისი მისამართი უკვე მქონდა. ამიტომ სტატია იქვე გაუგზავნე. საპასუხოთ მან თავის ფოტოები სამახსოვრო წარწერით და ლამაზი შალი გამომიგზავნა. მისი საჩუქრით ძალიან ვამაყობდი. I am very touched by this attention. 1987 წელს ნინა ანანიაშვილი დიდი თეატრის დასთან ერთად ლოს-ანჟელესში აღმოჩნდა. სახელგანთქმული თეატრის სცენაზე ჩაიკოვსკის გედების ტბაში წამყვან პარტიას ცეკვავდა.
მან იცოდა, რომ მაყურებელთა შორის ლეგენდარული თამარ თუმანოვა იმყოფებოდა. ინამ ხომ წინასწარ დაურეკა, მოსაწვევები გაუგზავნა და ბალეტის დედოფალთან შეხვედრას მოუთმენლად ელოდა. Спектакли შემდეგ კულისებში მესტუმრა. ჩვენ ერთმანეთს პირადად გავეცანით და სწორედ მაშინ მივხვდი, თუ როგორი ლამაზი იქნებოდა იგი ახალგაზრდობაში. ასაკშიც საკმაოდ მომხიბულავად გამოიყურებოდა, სახის კეთილშობილური ნაკვთებით. შეხვედრისას ხელში რაღაც ეკავა და მითხრა: ნინა, მე შენთვის პატარა საჩუქარი მაქვს, მოუფრთხილდი და ყურადღებით მოეპყარი. ჩემს გვერდით ჩემი პარტნიორი ალექსანდრე ფაძეევიჩი, ასევე ჩვენი ხელმძღვანელი იური გრიგოროვიჩი და თამარას თამხლები მამაკაცი იდგა. თუმანოვა პატარა ყუთი გადმომცა და თან დასძინა. იცით, მე ეს დიდებულმა ანა პავლოვამ მაჩუქა და ახლა მე თქვენ გადმოგცემთ. მართალია, მაშინ მე თქვენგან განსხვავებით დამწყები მოცეკვავე ვიყავი და საჩუქარმა წარმატება მომიტანა. თქვენ კი მინდა გისურვოთ, რომ გაგიმართლოთ და იღბლიანი იყოთ. ამ სიტყვების გაგონებაზე სანამყუც გახსნი და ხელები ამიკანკალდა. ფრთხილად არ დაგივარდეთო, გამაფრთხილა. კოლოფი რომ გავხსენი, ბროში დავინახე. აი ეს ბროში, რომელიც ახლა ჩემთან არის. ყველაზე ლამაზი ბროშია, რაც გამაჩნია. ვერ ვიტყვი, რომ იგი ძალიან ძვირფასია და ювелиურ ფასეულობას წარმოადგენს. მაგრამ სამახსოვროა. ბროში, რომელიც თაობიდან თაობაში გადადიოდა. მოგვიანებით თამარა ფინჩისგან შევიტყვე, რომ ეს ბროში პავლოვასათვის თვითონ პრეობროჟანსკაიას უჩუქნია. აი ესე მოხდა ბროში ჩემთან. მე მას ძალიან იშვიათად ვიკეთებ. დღეს გავიკეთე, რადგან თამარა თუმანოვაზე ვსაუბრობ. შემდეგ მე მასთან მუდმივი კავშირი მქონდა. განსაკუთრებით საზღვარგარეთ როცა მოგზაურობდი. საპასუხოდ იგი სურათებს მიგზავნი და საკუთარი წარწერით. ძალიან მინდოდა მასთან ერთად გალა კონცერტის გაკეთება თბილისში. მისი საქართველოში ჩამოყვანაც კი დავგეგმე. მაგრამ უარი მითხრა. ვეღარ მოგზაურობ. ლოს-ანჟელესიდანაც კი ვეღარ გავდივარო. შემომჩივლა. თურმე აუცილებელ ყოველდღიურ პროცედურებს უკეთებდნენ ექიმები. Какие-то процедуры, которые она провела привязку. But I went to Los Angeles to do some მე ლოს-ანჯელესში მომიწია გამგზავრება, რათა ჩემი საზაფხულო სკოლისთვის სტუდენტები შემერჩია. იქვე თამარს დავურეკე. იგი ძველებურად ბევერლი ჰილსში ცხოვრობდა, მაგრამ უკვე ესპანური სტილის სახლში. დედამისი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. თამარმა მითხრა, რომ დედამის სუნთქვის პრობლემები აწუხებდა და ჟანგბაც ელოდებოდა. მოგვიანებით მე მას ვესტუმრე. მის სახლში უამრავი სამახსოვრო ნივთი იყო: ნახატები, ფოტოები, საჩუქრები. ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა საკითხებზე. თამარა რამდენიმე წლის შემდეგ გარდაიცვალა. მან არ დატოვა ანდერძი. ამიტომ ყველაფერი, რაც მას გააჩნდა, სახლი, ნახატები, სამოსი და სხვა ნივთები, ოფიციალურად იმ მედას დარჩა, რომელიც მას ბოლო დღემდე უვლიდა. მე არ ვიცი, შეიძლება ეს მხოლოდ ჯორია, მაგრამ შევიტყვე, რომ ყველაფერი, საჩუქრები, ნახატები, სამოსი, პირდაპირ ქუჩიდან გაიყიდაო. თუ ეს მართალია, ძალიან დასანანია. ჩემი სიყრმის ერთი მეგობარი ლოს-ანჟელესში ცხოვრობს. იქ ზოგჯერ თუ სახლის მეპატრონის სხვაგან გადადის ან გარდაიცვალა, პირდაპირ სახლებიდან იყიდება ფასდაკლებული საქონელი. ჩემი მეგობარი დადის ხოლმე ასეთ გაყიდვებზე და მე რომ ჩავდივარ, ბევრ ლამაზ ნივთს ჩუქნის. ერთხელ ჩასული ვიყავი. ჩემი კონცერტის დასრულების შემდეგ მეგობარმა მითხრა, ჩემთან წავიდეთ, შენთვის საჩუქარი მაქვსო. დავინტერესდი. შინ რომ მივედით, მან ძალიან სიმპათიური, მაგრამ ძველი მოდის კაბა გამომიტანა. შავი, ბეჟი და ყავისფერი ვერცხლისფერთან იყო შეხამებული. ძალიან ელეგანტური. ის იყო მადლობა გადავუხადე, რომ მან გააგრძელა. შენ არი ფიქრო, რომ ეს უბრალო კაბაა? იყო ასეთი სახელგანთქმული მოცეკვავე თამარა თუმანოვა. სწორედ მისი კაბაა. მის ბინაში შევიძინე. მას ახლო მეგობარი უვლიდა და თამარას გარდაცვალების შემდეგ სწორედ მან გაყიდა ბინიდან ყველაფერი. მე გავუკნდი და შევეკითხე:
იცი შენ ვინ იყო იგი? პასუხი უარყოფითი იყო. ის ჩემი ღვიძლი მამი და შვილი იყო. ვუთხარი, ჩემი მამი და შვილი. რითი გარდაიცვალა? She had a problem with kidneys. მას თირკმელები აწუხებდა. დიალიზს უკეთებდნენ. მე რე ჰოსპიტალში მოხვდა. იქ კი შემთხვევით ლოგინიდან გადმოვარდა და ზურგი დაისიანა. შემდეგ ტერფის განგრენა განვითარდა. In her leg. ქირურგი ფეხის მოკვეთის აუცილებლობაზე ესაუბრა. აუხსნა რომ უარის შემთხვევაში 5 დღის შემდეგ სისხლის მოძამლი დაიღუპებოდა. Part of the leg. Or else she would die within 5 days. Tamaram operatsiaze uari ganatsqada. Tsarmomidgenia ra tragedia amosekvavisatvis pekhis dagarkva. Sashineleba. Ballerina having a leg cut out. I mean it's horrible. Tamara Toumanova 1996 წლის 29 მაისს 77 წლის ასაკში გარდაიცვალა. იგი Hollywood Forever-ის სასაფლაოზე, ლოს-ანჯელესში, ჰოლივუდის ლეგენდების ბაღშია დაკრძალული. საყვარელი დედის გვერდზე, რომელიც მას მთელი ცხოვრების მანძილზე თან ახლდა. Мне очень радостно, что сейчас Намдулат მისასალმებელია, რომ ამჟამად ამ პიროვნებას მეტი ყურადღება ეთმობა და თქვენს ფილმს იღებთ მასზე. მაყურებელი ხომ ნახავს ამ ფილმს? ხომ გაიხსენებს მას. მეც გაიგებენ იმ ადამიანებზე, რომლებიც საქართველოსდან წავიდნენ, მაგრამ სოფლიო ხელოვნების ისტორიაში დიდი წვლილი შეიტანეს, განავითარეს, უფრო მაღალ სიმაღლეზე აიყვანეს ბალეტი. ჩვენ მათი მადლიერი უნდა ვიყოთ. დავაფასოთ მათი დიდი წვლილი და ღვაწლი.